მოგესალმებით, დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ სამკურნალო მცენარეებზე. საქართველოში დღეისათვის ათასობით სხვადასხვა სახეობის მცენარეა, რომელსაც სამედიცინო კუთხით გამოიყენებენ. საინტერესოა, რომელ მცენარეებს გამოიყენებენ ჩვენთან რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში და ასევე საქართველოში და ძირითადად რასთან დაკავშირებით მკურნალობენ. გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო ინფორმაციას და საინტერესო რჩევებსაც საზოგადოებრივ კოლეჯის კოლეჯ ოპიზარის სამკურნალო მცენარეების დამზადების სპეციალობის პედაგოგი ქალბატონი ლინა გიორგაძე გვიპასუხებს. მოგესალმებით, ქალბატონი ლინა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა. დიახ, როდესაც საუბრობთ სამკურნალო მცენარეების შესახებ, ხშირად წარმოდგენა იქნება, რომ თითქოს ეს სახალხო ხალხურ მეთოდებზეა საუბარი და მედიცინაში აღარ გამოიყენებენ დღესდღეობით, თუმცა საინტერესოა, მოდით დავამსხვროთ, ასე ვთქვათ, ეს სტერეოტიპი და ეს მოსაზრებები, ეს მითები, რაც ხალხშია გავრცელებული, და ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის სამკურნალო მცენარეები მედიცინაში გამოიყენება თუ არა, როგორია მათი მნიშვნელობა და რამდენად აქტუალურად გამოიყენებენ ამ სამკურნალო მცენარეებს. მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ სამკურნალო მცენარეების გამოყენება დღეისათვის აქტუალურია ძალიან. მის შესახებ ძალიან მრავალი გადაცემა არის ხოლმე ტელევიზიით და საერთოდ საინფორმაციო წყაროებით სხვა არსებობს, რომელთაც შეიძლება სამკურნალო მცენარეების არსებობაზე და მის ფართო გამოყენებაზე ვიმსჯელოთ. ჯერ ეს ერთი სამკურნალო მცენარეებს ფართოდ იყენებს, მე არ ვიცი თქვენ ყურადღებას აქცევთ თუ არა, ნეოფარმი. ძალიან რამდენიმე დღის წინ კიდევ ქსელში იყო ჩართული მათი გადაცემა და ხაზი გაუსვეს იმას, რომ სამკურნალო მცენარეების ფართო გამოყენებით მრავალი პრეპარატი აქვთ დამზადებული. ეს არის გაცივების საწინააღმდეგო, ეს არის წნევის დამწევი პრეპარატები და მინდა კიდევ გითხრათ, რომ არსებობს საქართველოში შეპესე იმედი, რომელიც ამზადებს ფარმაკოლოგიურად სუფთა ნედლეულს სამკურნალო მცენარეების, აფასოებს და ამჟამად ჩვენს სამედიცინო ქსელში ფართოდ იყიდება. კი ბატონო, ანუ გამოყენებაც აქვს. გამოყენება, დიახ, დიახ, ყველას აქვს თავისი ანოტაცია, მითითებული, რა მიმართულებით და რისთვის შეიძლება, როგორ შეიძლება დამზადდეს მისი ნაყენი თუ ნახარში. კი ბატონო, გასაგებია, რომ ესეთი ორგანიზაციები არსებობს, გამოყენებაც აქტუალურად ხდება, თუმცა საინტერესოა, ეს მცენარეები საზღვარგარეთიდან შემოდის თუ საქართველოშიც არის შესაძლებელი და დაახლოებით საქართველოში რამდენი სახეობა გვხვდება სამკურნალო მცენარეებში? სამკურნალო მცენარეების საერთოდ 20,000 სახეობა არსებობს დაახლოებით, მაგრამ დღეისათვის დაახლოებით 900-მდეა შესწავლილი, რომლის გამოყენება სამკურნალოდ შეიძლება. და რაც შეეხება იმას, რომ სამკურნალო მცენარეების ეს სახეობები ნაწილი არის გამოყენებული ნედლეულად, რომელსაც ამზადებს თვითონ დამამზადებლები. ეს დამამზადებლები არის საქართველოს მასშტაბით ადამიანები, რომელიც კარგად არიან შესწავლილი, მათიც ამ სამკურნალო მცენარეების აღების დრო, აღების ადგილი და როგორ უნდა გააშროთ. აი ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ნედლეული შეიძლება ავიღოთ, მაგრამ ის არ იყოს ეკოლოგიურად სუფთა ადგილიდან და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ნედლეულის აღება უნდა მოხდეს დასახლებული ადგილიდან 300 მეტრის რადიუსით, არ უნდა იყოს რკინი გზა, არ უნდა იყოს საავადმყოფოები და უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა ადგილი. იმიტომ რომ პროდუქცია იყოს ეკოლოგიურად სუფთა. მისი შემოტანა წეღან კითხვა და ამის ვითქვენ, ნაწილი ხდება უცხოეთიდან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მე ხშირად ხვდები ხოლმე ფარმაცევტებს, ნაწილი შემოტანა ხდება, მაგრამ ნაწილი მზადდება ჩვენს რესურსებში. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მცენარე და ჩვენს რეგიონზე არის აქცენტი, რომ სამცხე-ჯავახეთი ითვლება ერთად ეკოლოგიურად სუფთა რეგიონად. მაგალითად, აი სამცხე-ჯავახეთში მით უმეტეს თუ ხვდებათ ძალიან ბევრი სამკურნალო მცენარეები, ძირითადად რომელ მცენარეებს გამოიყენებდნენ ადრე, ან ახლა გამოიყენებენ, ხაზეა საუბარი.
სამკურნალო მცენარეებიდან ერთ-ერთ უძველეს სამკურნალო მცენარეს წარმოადგენს ქრისტეს სისხლი. ჩვენს წერტა აღრიცხვამდე და დღემდე გამოიყენება. აი ეს მცენარე შემიძლია ხმამაღლა ვთქვა დანარჩენები პერიოდულად თქვენ მოგეხსენებათ ალბათ მედიას ბაღი, ჰეკატე, მედია იყო ისი რა ქვიან საქართველოს მედიცინას უკავშირდება მედიასთან სახელი, მედიას სახელი სწორედ მედიცინას უკავშირდება, მათ ჰქონდათ ბაღი, რომელშიც მეფე იყო მისი мама აიეტი, მის ბაღში იყო 47 სამკურნალო მცენარე, რომელიც დღესაც შემორჩენილია რამდენიმე იმ სახეობის. ანუ მინდა გითხრათ, რომ სამკურნალო მცენარეების წარმოება, გამოყენება ოდითგანვე არსებობდა საქართველოშიც და დღეისათვის მითუმეტეს დიდი ყურადღება ექცევა მათ მოყვანასაც. კი ბატონო, მოყვანაზე ვსაუბრობთ და თქვენ ახსენეთ, რომ ამისთვის არის სპეციალური, ასე ვთქვათ, ორგანიზაციები და სპეციალური დამუშავება და ასე შემდეგ ჭირდება. ჩვენ მაგალითად ნებისმიერ ადამიანს, ვისაც არ აქვს ეს სპეციალობა, არ იცის ეს დამუშავების მეთოდები და ამავდროულად რამდენად შეუძლიათ წავიდნენ მოგრიფონ მინდორში ეს მცენარეები და დამუშავონ. ასეთ ადამიანებს რა სურჩევთ და მე დარწმუნებული ვარ, თუნდაც სხვადასხვა სოფლებში ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს ამ მეთოდს და ასე ვთქვათ, ხალხური თუ სახლის მეთოდებით მკურნალობენ კიდე. თქვენ რა სურჩევთ ამ შემთხვევაში? მე ურჩევდი, რომ სამკურნალო მცენარეებს ჩვენს პირობებში არანაირი განსაკუთრებული დამუშავება არ ჭირდება. ჩვენს რეგიონზე მაქვს ლაპარაკი, მე არ მაქვს სხვა რეგიონზე, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონი ეკოლოგიურად სუფთა რეგიონია. ამის ბევრი სპეციფიური რაღაცა ესეთი არა, ესეთი განსაკუთრებული მთავარია, ნაყედი დამზადდეს ისე როგორც საჭიროა და ნახარში გაკეთდეს ისე როგორც საჭიროა. რა თქმა უნდა, თავისი წესები აქვს მათაც, რომ ის ნივთიერებები, რომელიც აქტიურია იმ პერიოდში, არ დაიკარგოს. შენარჩუნებული იქნას მათი დადებითი თვისება, რომ ეფექტი მივიღოთ მკურნალობის. ყველას ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, გამოყვანა სჭირდება, თუ არის მცენარეები, რომელსაც ნედლეული სახით უნდა დამზადდეს და მივირთოთ ზოგი, ასე ვთქვათ, გამხმარი და რა პერიოდი სჭირდება ამ დამზადებას, ეს პროცესი როგორ ხდება? მოგახსენებთ, რომ ჩვენს რეგიონში არის სამკურნალო მცენარეები, ეს მოსახლეობამ კარგად იცის, უფრო წინა თაობამ და ძალიან მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდა ახალგაზრდებშიც წამოვიდა ეს ინტერესი სამკურნალო მცენარეების შეგროვებასთან დაკავშირებით. ეს პრობლემა ნაწილობრივ გადაჭრილია. მე უსურვებდი მოსახლეობას, რომ ეს მცენარეები, რომელიც მთის ზონაში არსებობს, ეს უკდავა, კრაზანა, დაუშვა, ჯვრისებრი ნაღველა, ჩვენს რეგიონში ფართოდ გამოყენებადია და პრობლემა არ აქვს მას შეგროვებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სუფთა რეგიონი, გამოყენება ჩვეულებრივ როგორც არსებობს ნედლეული, მისგან შეიძლება დამზადდეს ნახარშები და ნაყენები და გამოიყენონ უშუალოდ. თუმცა ალბათ იმას უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ კონკრეტულ მცენარებს, სად მოვკრებთ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ მცენარეს და მე კიდევ გავამახვილებ ყურადღებას იმას, რომ ყველა მცენარე ბუნებაში არ არსებობს. მათი დამზადება უშუალოდ ჩვენს რეგიონში ბუნებაში ვერ მოხერხდება. მაგალითად ვალერიანი, მაგალითად გულყვითელა, რომელიც ეკოლოგი უნდა შემოვიტანოთ კულტურაში და კულტურაში მოვიყვანოთ. ანუ გულყვითელას მინდორში ვერ შევხვდებით, არ არის და ვალერიანიც ასე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, სახლში მოვიყვანოთ და ვთესოთ. ბაღის პიტნა მაგალითად ძალიან კარგი მცენარეა ნერვული სისტემის დამშვიდებისათვის, წნევის დარეგულირებისათვის. ბაღის პიტნის მოყვანა კიდევ ყველასთვის არ არის ძნელი და არანაირ სირთულესთან არ არის დაკავშირებული. კი ბატონო, მე მესმის, რომ სამკურნალო მცენარეებზე ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ, მის სხვადასხვა თვისებებით, დანიშნულებებით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინაიდან ახლა ზამთარია, ასე ვთქვათ, გრიპ ვირუსების სეზონია და ვიტამინების ნაკლებობასაც განვიცდით ხოლმე ხშირად ორგანიზმში, მინდა ამ კუთხით მივრცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რჩევები. აი მაგალითად, რომელი მცენარეები უნდა გამოვიყენოთ ამ პერიოდში, ვის უნდა მიმართოთ, ნუ რა თქმა უნდა აფთიაქებს, რომელსაც სამე
სამედიცინო ასე ვთქვა წესებით ამზადებენ, თუმცა საინტერესო რომელი მცენარეები უნდა გამოვიყენოთ და რომელი არის უფრო მეტი ვიტამინის შემცველი ასე ვთქვა. საერთოდ როცა ზამთარი მოდის ჩვენს რეგიონში არის ბუნებრივი საგანძური სამკურნალო მცენარეების. ძალიან სასურველი იქნება, რომ შეგროვდეს ჟოლოს ფოთლები, მაყოლის ფოთლები და ნაყოფები. ამაზე ალბათ შემოდგომით უნდა ვიზრუნოთ, ახლა შევხვდებით, მასზე უნდა ვიზრუნოთ. ყვავილების პერიოდში ხდება მათი ფოთლების აღება და ნაყოფების აღება კიდევ სრული სიმწიფის პერიოდში. თადარიგი უნდა დავიჭიროთ ზამთრისთვის, იმიტომ რომ მათი ნაყოფები ძალიან მდიდარია ვიტამინებით, რომელიც ჩვენს ორგანიზმს ჭირდება. ხოლო მათი ფოთლები კიდევ ძალიან მდიდარი არის C ვიტამინით, რომელიც არის გაცივების საწინააღმდეგო. რაღაცნაირად მომზადების წესებიც რო ვასწავლოთ ეს ნაყენების როგორ უნდა მომზადოთ სახლის პირობებში, ხა შეიძლება ზოგს არ აქვს იმის საშუალება, მით უმეტეს ვინც სოფელში ცხოვრობს არ აქვს საშუალება იმისა რომ ეს მცენარეები მოკრიფოს, მაგრამ არ აქვს იმის საშუალება რომ უკვე მზაიყიდოს სახლის პირობებში როგორ უნდა დავამზადოთ. აი ყველაზე უფრო ცოტა მარტივია. ძალიან მარტივია, ერთი სადილის კოვზი დაფშნილი ნედლეული, 200 გრამი ჭიქა, ცხელი წყალი და ჩვეულებრივად გავაკეთოთ, შეიფუთოს ეს ნაყენი და ასხავთ უღარეს, შეიფუთება და გაახლოებით 20 წუთის, 30 წუთის შემდეგ შეგიძლია გადაწურო და მიირთვა. დღეში სამჯერ ადამიანი თუ გაცივებულია, შეუძლია ერთი 10 დღის განმავლობაში დღეში სამჯერ მიიღოს ეს ნაყენი. ძალიან კარგი და ეფექტური არის მათი მის ნაყოფის ნაყენებით. მარტო ფოთლის კი არა, ნაყოფის ნაყენებით. ამის თადარიგი უნდა დავიჭიროთ ჯეროთ ზაფხულში, რა თქმა უნდა, და დღეისათვის აგერ ლიმონი, პორტოხალი ყველაზე დიდ საბადოს წარმოადგენს, ციტრუსები. ზამთარში აქტიურად არის და აი ეს ბალახებით სწორედ შეგვიძლია ზაფხულში შეგვიძლია. შავი მოცხარი მაგალითად საუკეთესო არის გაცივებისთვის, ოფლმდენი საშუალება, ანთების საწინააღმდეგოა და ძალიან ეფექტური არის გამოყენების შემდეგ. მურებებსაც ამზადებენ, ხო? ეს ძალიან ესე ვთქვა. კი, მამურებებიც მზადდება და მისი კენკრა შრება. კენკრის გაშრობა შეიძლება. შეინახავ მე მშრალ ჰაერაციის მქონე როგორც ჩილის სახით, შეუძლიათ ნებისმიერ დროს მიიღოთ. იმიტომ რომ თვისებებს არ კარგავს მთელი წლის განმავლობაში გამშრალი კენკრა და ფოთოლიც. კი ბატონო, მაგრამ ძალიან დიდი რესურსი გვაქვს მის რეგიონში იმისათვის, რომ ნებისმიერ სეზონზე და მით უმეტეს ზამთარში ჯანმრთელად ვიგრძნოთ თავს. და საინტერესოა, ჩვენ საუბრობდით გადაცემის დაწყებამდე, რომ ამ პერიოდში განსაკუთრებით თავს იჩენს გულსის სახთა დაავადებებთან დაკავშირებული პრობლემები. ამ კუთხით ჩვენ რას ურჩევდით თქვენ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომელი მცენარეებია გამოსაყენებელი იმისათვის რომ მივიღოთ და ასე ვთქვათ მივიყო და სისხლის მიმოქცევა გავააქტიროთ. ძალიან კარგ მცენარეს წარმოადგენს ბარამბო. ბარამბო ძალიან კარგ მცენარეს წარმოადგენს. მისი მოყვანა წეგან როგორც გითხარით კულტურაში შემოტანილი მცენარეა და ძალიან ეფექტურია ბაღის პიტნაც. სისხლის მიმოქცევას არეგულირებს. მთავარი ხა ზამთარში არის სისხლძარღვი არ შეგვიწროდეს და სისხლი არ გასქელდეს. ციტრუსი რა გავლენას აქვს? და ციტრუსი C ვიტამინს შეიცავს, რომელიც ათხელებს თვითონ სისხლს და ძალიან ეფექტურია. ციტრუსები, ანუ რჩევა შეიძლება მივცეთ, ფართოდ გამოიყენონ ციტრუსები, კერძოდ ლიმონი, გამოიყენონ ბარამბო, რომლის კულტურაშია შემოტანილი, ბაღის პიტნა სისხლძარღვებისათვის ძალიან კარგია. და თავშავა, ჩვენი მთის მცენარე, რომელიც ძალიან კარგია გულის კუნთისთვის და სისხლის მიმოქცევისთვის, თან დამამშვიდებელი მცენარეა. კი ბატონო, რაც შეეხება სეზონურ მცენარეებს, რომელიც შეგვიძლია ჩვენ დავამზადოთ სხვადასხვა სეზონზე და ისე დავამზადოთ ნაყენები და გამოვიყენოთ სამედიცინოდ მაგალითად. და სხვადასხვა სეზონურ მცენარეებზე დაახლოებით რამდენიმე მათგანი რომ ჩამოგვითვალოთ, გარდა რა თქმა უნდა შემოდგომის და შემოდგომაზე მიღებული მცენარეებისა, რომელსაც აქტიურად გამოვიყენებთ მე ზამთარში. სხვა პერიოდზე რა თქვა? სხვა პერიოდზე ზაფხულში ჩვენს რეგიონში მაგალითად ესე იგი მაისიდან იწყება ნედლეულის შეგროვება დაახლოებით აგვისტოს 15-მდე. მის შემდეგ უკვე მცენარეები თავის თვისებებს კარგავენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის უკვდავა მაგალითად, რომელიც არის ნაღვლამდენი მცენარე, ძალიან ეფექტურია. გვირილა
ვირილა გაციობის საწინააღმდეგო მცენარეა თვითონ, რომელიც გზაფხულში გროვდება. ზაფხულში უნდა შევაგროვოთ, ადარიგი უნდა დავიჭიროთ. კრაზანა მოგეხსენება, ძალიან ეფექტურია, ჯვრისებური ნაღველა. ეს მცენარეები, რომელიც ჩვენს რეგიონში ფართოდაა გავრცელებული და ძალიან გამოყენებადია. რაც შეეხება ბუჩქოვან მცენარეებს, ასკილი, კუნელი, ქაცვი, ეგენი შეუცვლელები არიან. აუცილებლად მათი შეგროვება გვიან შემოდგომით ხდება და აი და გვიან შემოდგომით ხდება ფესვების აღება. თუ მაგალითად კოწახურის ფესვები ფართოდ გამოიყენება, ვისაც პრობლემა აქვს ნაღველზე და ღვიძლის გაწმენდესთან აქვს დაკავშირებული რაიმე პრობლემა. კი ბატონო, უკვე ჩვენებებზე რას გვეტყოდ, თუ შესაძლებელია რომ რომელიმე მცენარემ ასე ვთქვათ. დიახ, რა თქმა უნდა, ყველა მცენარეს აქვს თავისი უკუჩვენებაც და დადებითიც. რა თქმა უნდა, სამკურნალო მცენარეების დადებითი თვისება ის არის, რომ ისინი ნაკლებად ტოქსიკურნი არიან. ეს მათი ნაკლებად ტოქსიკურობა გამოიხატება იმაში, რომ სამკურნალო მცენარეები ფოტოსინთეზის შედეგად წარმოქმნიან ორგანულ ნივთიერებებს. ეს ორგანული ნივთიერებები მცენარეულ უჯრედში გროვდება და ეს მცენარეული უჯრედი ცხოველურ უჯრედთან ძალიან ახლოს არის და თვითონ ცხოველები კიდევ ამ მცენარეულ უჯრედით იკვებებიან და ამიტომ მათი მიღება არის ნაკლებად ტოქსიკური. მაგრამ რაღაცა გარკვეული პერიოდი აქვს მათაც გარკვეული უკუჩვენებები, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ამ უკუჩვენებებთან ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა. რა აწუხებს ადამიანს, როგორი მდგომარეობა აქვს ამჯერად, იმის მიხედვით, მაგალითად ასკილის მიღება არ შეიძლება სისტემატურად, იმიტომ რომ ის იწვევს საკმაოდ დიდი რაოდენობით C ვიტამინს შეიცავს, მაგრამ არ შეიძლება მისი მიღება სისტემატურად, რომ იწვევს წითელი ბურთულაკების რაოდენობის შემცირებას და ეს ანემიასთან არის დაკავშირებული. კი ბატონო, აი მაგალითად ზამთარში ჩვენ საუბრობდით ციტრუსებზე და ერთ-ერთი ასე ვთქვათ არის მანდარინიც, რომელიც ალბათ ასე ვთქვათ დადებითი თვისებებიც აქვს და ვიტამინებიც არის, თუმცა გამიგია რომ ბევრი მანდარინის მიღება ეს უკვე უკუჩვენებებს იწვევს. უკუჩვენება გამოიხატება იმაში, რომ ისიც ნაღვლის ბუშტის გაღიზიანებას და მოგეხსენებათ, ნაღვლის ბუშტი ძალიან გრძნობიარე ორგანოა, მისი ფუნქციის დაკარგვა ძალიან ფუნქცია კი, როცა თავის ფუნქციაში რაღაცა პრობლემა როცა აქვს ნაღვლის ბუშტს, იწვევს გართულებებს, რა თქმა უნდა, ნაღვლის შეგუბებას და ეს ძალიან ცუდი რამ არის. იწვევს ნაღვლის შეტევებს და ასე პერიოდულად მე ზომიერად და ყველა მცენარეს ხა ჩვენ ვასწავლით მცენარეების დადებით და უარყოფით უკუჩვენებებს, იმიტომ რომ გამოყენების დროს ეს აქვს რაღაცა დადებითი, რაღაცა უკუჩვენება აქვს უარყოფითიც. გააჩნია მაგალითად ალოე მოგეხსენებათ, არის ოთახის მცენარე, ხო? მაგრამ მცენარეს ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს მას, მაგრამ უარყოფა ეს ზუსტად გაცივებისთვისაც გამოიყენება ალოეს ნაყენი და ალოეს წვენი, მაგრამ უარყოფითია, რომ ვისაც ღვიძლზე პრობლემები აქვს, სერიოზული დაავადება, მისი გამოყენება არ შეიძლება. კი ბატონო, თქვენ დანდებით სამცხე-ჯავახეთის საზოგადოებრივ კოლეჯში ოპიზარის პედაგოგი და ასწავლით, როგორც უკვე გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, სამკურნალო მცენარეების ასე ვთქვათ მოვლა მოყვანას და ასე შემდეგ. საინტერესოა, რამდენად დაინტერესებთ ეს ყველაფერი დღეს ახალგაზრდებს, როგორია თქვენი სტუდენტების რაოდენობა და რამდენად დაინტერესებულები არიან ამ სპეციალობით ისინი? კი, ჩვენ ფაქტიურად რამდენიმე წელია სპეციალობა გვაქვს, ძალიან მოთხოვნადია დღეისათვის, ძალიან საინტერესო გასვლითი პრაქტიკები გვაქვს ხოლმე და პრაქტიკულად ვაკეთებინებთ ბავშვებს სამკურნალო მცენარეები, უბრალოდ პრაქტიკულად ასრულებენ დავალებას, რასაც ვაძლევთ, ანუ მისი მოვლა მოყვანა სწორედ უშუალოდ ხდება სტუდენტების მიერ. ბავშვს გასვლითი პრაქტიკები, ეს პრაქტიკა ეხება სამკურნალო მცენარეების შეგროვებას და ძალიან ინტერესს გამოხატავენ დღეისათვის. გვყავს ახლა ჯგუფი, სადაც 17 სტუდენტია ამჯერად დასაქმებული კი არა, სტუდენტი, რომელიც სწავლობს ჩვენთან და
რამდენად იყენებენ მე შემდეგ ისინი თავენ პროფესიაში, თუ აქვთ საშუალება, რომ თუნდაც ჩვენს რეგიონში დასაქმდნენ და რამ თუნდაც ამხრივ რამდენად პერსპექტიულია მათი ეს არჩევანი? კი, ძალიან პერსპექტიულია. იცით რამ შევიწყო კიდევ ხელი? ჩვენს ახალციხეში არის საშრობი ამჯერად, რომელიც მუშაობს ნედლეულზე და ნაწილი ნედლეულისა გაშრობის შემდეგ გადის უცხოეთში. ამდენად კიდევ ხაზი აქვს გასმული სამცხე-ჯავახეთის სამკურნალო ნედლეულს, როგორ ეკოლოგიურად სუფთაა. და სტუდენტების დასაქმების ერთ-ერთი კარგი საყრდენი გვაქვს სწორედ ეს შეპესე გეოფლაუერი. ესეთი კი ბატონო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი რეგიონი რამდენადაც მდიდარია ამ რესურსით, ჩვენ ვიყენებთ კარგად ამ რეგიონს. კი, არის სტუდენტების გარკვეული ნაწილი, რომელიც ახლა წლების განმავლობაში თვალყურს ვადევნებ მათ საქმიანობას, რომელმაც შეძლეს, შეეგროვებინათ და მოძებნეს, სადაც უნდა ჩააბარონ გამშრალი ეკოლოგიურად სუფთა ნედლეული. ადგილი მოძებნეს, სადაც იგი უნდა ჩააბარონ. კი ბატონო, ძალიან კარგი, რომ დაინტერესებაც არის და ყველაზე კარგი ის არის, რომ ჩვენი რეგიონი ასეთი მცენარეებით ძალიან მდიდარია. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის ქალბატონო ლინა. მე ჩემსმენელსა და მაყურებელს კი შევახცემთ, რომ დღეს ჩვენ სამკურნალო მცენარეებზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები ქალბატონმა ლინა გიორგაძემ მოგცა, რომელიც კოლეჯ ოპიზარის მცენარეების დამზადების სპეციალობის პედაგოგია. დამშვიდობები ჩვენ სტუმარს და დაგემშვიდობებით თქვენს. ჩვენ მომავალ კვირას შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. მადლობთ.